მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. საქართველოს პარლამენტმა მეორე მოსმენით მიიღო საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების 120-ზე მოდელით ჩატარებას, რაც გულისხმობს იმას, რომ მომავალი მოწვევის პარლამენტში 77 პარტიული სიით არჩეული დეპუტატის ნაცვლად იქნება 120 დეპუტატი, ხოლო 73 მაჟორიტარის ნაცვლად 30 მაჟორიტარი. ამ საკითხზე ვისაუბრებ დღეს სტუმრებთან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ბატონი კობასანდროშვილი, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ბატონი რატი ტატალაშვილი და პოლიტიკური პარტია ლელოს ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი ჯუმბერ ინასარძე. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მოწვევისთვის. სანამ საუბარს დავიწყებდით, უნდა ვთქვა, რომ ჩვენ დავპატიჟეთ ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლები, მისთვის რომ მიიღოთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა, თუმცა მათ მოუცვლელობა დაასახელეს მიზეზად და თქვეს, რომ ვერ მოვიდოდნენ დღეს გადაცემაში, ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას და შემდეგისთვის უნდა გადაგვედო ეს საქმე. ყოველ შემთხვევაში დღეს ჩვენთან ერთად არ არიან. დავიწყოთ მაშინ საუბარი, ბატონო კობა, თქვენით. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენთვის რამდენად მისაღებია 120-30 მოდელი. ეს იყო ოპოზიციის ერთ-ერთი მოთხოვნა გასული წლიდან, 20 ივნისის მოვლენებს თუ გავითვალისწინებთ. თუმცა პირველი მეორე მოსმენის დროს თქვენმა პარტიამ ხარი ან კენჭის ყველაზე არ მიიღო მონაწილეობა. პირადად თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხს? მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით ჩვენს მსმენელს. რაც შეეხება მოთხოვნას ოპოზიციის მხრიდან პროპორციული არჩევნების, მე მადლობელი ვარ, ჩვენ ოპოზიციას უთვლით ამას მიწევაში, მაგრამ მოდი ნუ დავაკარგოთ ხვალს იმ ახალგაზრდებს, რომლებმაც საკუთარი სისხლის საკუთარი დაკარგული ჯანმრთელობის დასად მოიპოვეს ეს ყველაფერი და ყველამ კარგად უცხით, რომ დაპირება იყო გაცილებით მეტი, ანუ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარებულიყო სრულად პროპორციული სისტემით. ესეთ იყო ყოველ შემთხვევაში ხელისუფლების დაპირება იმ ახალგაზრდების მიმართ, რომლებიც სავსებით სამართლიანად აპროტესტებდნენ იმას, რასაც აპროტესტებდნენ. რაც შეეხება მოდელს, რომელსაც ორი მოსმენით უკვე პარლამენტმა კეთჩი უყარა მისაღები უღებლობას, მოდი სასახად უნდა ვთქვათ, რომ ყოველ შემთხვევაში ეს გაცილებით უკეთესია იმ მოდელთან, რომელი მოდელიც საარჩევნო მოდელიც ჰქონდა. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, ნებისმიერი მოქალაქესათვის უკეთესია წინა მოდელთან შედარებით. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რატომ არ იყებს კონკრეტულად ოპოზიცია, როგორც ნაციონალური მოძრაობა, ასევე პარლამენტში წარმოდგენილი სხვა ოპოზიციური სპექტრი განხილვებში მონაწილეობას, გარდა იმ ფსევდო ოპოზიციისა, როგორიც არის პატრიოტთა ალიანსი. მოგესწრებათ, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის შედგა გარკვეული შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებდა ამ ყველაფერთან ერთად ანუ საწინააღმდეგო რაც უნდა ყოფილიყო, საკონსტიტუციო ცვლილების განხილვისათვის და რაც უნდა ყოფილიყო, ერთ-ერთი იყო პოლიტპატიმრების გათავისუფლება და მათ შორის ნიკარაგუას, ხო? მოგესწრებათ, რომ ეს ნაწილი შეთანხმების შესულდა, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ, ანუ ბატონი კვლავ რჩება პატიმრობაში. ეს გახლავთ, დიახ, მიზეზი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი იმისა, რის გამოც ოპოზიცია პრაქტიკულად ამ განხილვებში, ეს არის პრინციპული საკითხი. პირადად თქვენ როგორ ხედავთ აი ამ საკითხს, ბატონო კობა, უნდა მიიღოს თუ არ უნდა მიიღოს? მე მესმის, რომ ერთია თქვენი პარტიის გადაწყვეტილება და მეორეა თქვენი პირადი შეხედულება ამ საკითხს. მოდი ესე ვთქვათ, ეს არის კონკრეტულად ყოველ ჩვენი პარტიის გადაწყვეტილება, მე ხაზი გავუსვი იმას, რომ არ ამხოლოდ ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ოპოზიცია და ერთიანი ოპოზიცია არიღებს ზოგადად ამ განხილვებში მონაწილეობას იმ პრინციპულ საკითხიდან გამომდინარე, რომელიც 8 მარტის შეთანხმების შესრულებასთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება პრინციპულ, აი თქვათ კონკრეტულად ჩვენ დამოკიდებულებას პოლიტიკური ძალის, მე მინდა გითხრათ, რომ ხელისუფლებას თუ კი კეთილი სურვილი და კეთილი ნება აქვს იმის, რომ აღნიშნული საკონსტიტუციო ცვლილება გატარდეს, არანაირი პრობლემა, თქვათ, პირდაპირ ოპოზიციის მხარდაჭერის გარეშეც შეუძლია აღნიშნული საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელება და არანაირი პრობლემა, თუნდაც მესამე მოსმენით, რომ საკითხი საბოლოოდ იქნას გატანილი, არ დგას. უბრალოდ ხელისუფლებას უნდა წარმოაჩინოს ისე, რომ თითქოს ოპოზიციას არ აქვს სურვილი და არ სურს საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელება, რაც თავისთავად ცნობილია. ამას აცხადებენ კიდევაც ბატონო კობა და ამბობენ, რომ გარდა ევროპულ საქართველოს თქვენთან გადმოვინაცვლებ, ანუ არ იღებს კენჭის ყველაში მონაწილეობას, იმიტომ რომ ჩაგდება უნდა ამ გრან პროექტის, მაგრამ 29-ში მაინც მივიღებთ მესამე მოსმენით და ასე შემდეგ. თქვენ თვითონ როგორ ხედავთ რატიეი ამ საკითხს მთლიანად? უნდა იღებდეს მონაწილეობას თუ არ უნდა იღებდეს გაერთიანებული ოპოზიცია? მესმის რუას ამბავით, თუმცა თქვენამდე
გამარჯობათ, მოგესალმებით. Ну, არ შემიძლია მეც არ აღვნიშნო ის მონაპოვარი საზოგადოების გასული წლის 20 ივნისის მონაპოვარი, რომელიც ანუ საერთო საზოგადოებრი კონსენსუსი შედგა და ანუ წინააღმდეგით იმ მამნებლურ ფაქტს, რასაც ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის წარმომადგენელის ჩვენი ქვეყნის მთავარი სპიკერის სავარძელში სტომა ჯდომა ქვია და საერთო საზოგადოებრივი კონსენსუსის და კონსოლიდაციის შედეგად იქნა მიღწეული ის შეთანხმება, ის დაპირება ყოველ შემთხვევაში გამოუტყვეთ ხელისუფლებას, რომ უნდა ყოფილიყო საერთოდ სხვა რიგ დაპირებებთან ერთად იქ პოლიტბატიმრების განთავისუფლებას შემდეგ საარჩევნო სისტემა უნდა ყოფილიყო მთლიანად პროპორციულ, ანუ პროპორციულ სისტემაზე გადასულ, უნდა მომხდარიყო გადასვლა. არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ეს მნიშვნელოვანი მონაპოვარია, ანუ ვინაიდან 120-ზეც აშკარად დავითანხმებ ბატონ კობას და ნუ მნიშვნელოვნა ჯობია იმ მოდელს, რაც პრინციპში აქამდე იყო შეიძლება. თუმცა გასულ პროპორციული, მაგრამ არსებული სიტუაციიდან და სირთულეებიდან გამომდინარე ესეც მნიშვნელოვანი მონოპოლია იმ ფონზე, როდესაც აი ამ დაპირების დაპირებას ფაქტიურად წინ უნდა ისეთი ფაქტები უნდა გაძღოლო და როგორც არის პოლიტპატიმრების განთავისუფლება. რაც შეეხება უშუალოდ ევროპული საქართველოს პირველ მოსმენით კენჭკლაში მონაწილეობას, სწორედ ამის გამოძახილი იყო ის ფაქტი, რომ ანუ ევროპულმა საქართველომ მხოლოდ იქიდან გამომდინარე მიგვენჭრაში მონაწილეობა, რომ დაუშვათ სახელისუფლებო გუნდს არ დარჩენო და არგუმენტი იმის სათქმელად, რომ აი დაუშვათ ოპოზიციურ ძალებს არ უნდათ, სრულიად არ აქვთ და არ არიან მოწოდინებული აი ამ კანონპროექტის მისაღებად. პირველ მოსმენაზე მონაწილეობას იღებდნენ, დიახ, მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რომ ანუ დაუშვათ იმ შემთხვევაში, თუ რაც ხათაშორის ასევე ნაციონალურ საბჭოს თავმჯდომარემაც მოიწონა ერთ-ერთ გადაცემაში ეს გადაწყვეტილება, ანუ მხოლოდ იქიდან გამომდინარე იყო ეს მონაწილეობის მიღება განპირობებული, რომ ანუ იმ შემთხვევაში თუ პირველი მოსმენი დაუშვათ საჭირო ხმებს ვერ მოაგროვებდა სახელისუფლებო გუნდი, ცალსახად დაბრალდებოდა ოპოზიციურ სპექტრს. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ რახან ოპოზიციურ სპექტრი არიღებდა მონაწილეობას და ბოიკოტის რეჟიმში, ანუ შესაბამისად გამოდიოდა, რომ დაუშვათ და მათი ბრალი იყო. შესაბამისად ევროპულმა საქართველომ მიიღო მონაწილეობა, რაც ასევე როგორც უკვე აღნიშნეთ მოწონებული იქნა ნაციონალური მოძრაობის მიერ. ანუ ეს ის ფაქტია, როდესაც ანუ ყველა ვარიანტი უნდა ყოფილიყო რუსეთის განთავისუფლება უნდა მოყოლო და აი ამ ფაქტს. მაგრამ რა იყო ეს თქვენი? დიახ, რა თქმა უნდა, მხოლოდ იმ შემთხვევაში მიიღებდნენ ვერე ყველა საპარლამენტო ოპოზიცია მეორე და მესამე მოსმენაში უკვე მონაწილეობას, თუ რა თქმა უნდა თავის ნაწილ დაპირებასაც, უფრო სწორად ეს უფრო დაპირება არ არის, ეს არის უკვე მიღწეული შეთანხმება და საზოგადოებას მინდა შევახსენო, რომ შეთანხმება ფასილი, ანუ თერი ევროპული საზოგადოების ჩვენთან აკრედიტებული საელჩოების ფასილიტაციის ფონზე მიმდინარეობდა და ფაქტიურად ამერიკის საელჩოს და ჩვენი პარტნიორი ქვეყნების დიპლომატიური წარმომადგენლობის მიერ იქნა შეთანხმება დადებული. კი ბატონო, ბატონო ჯუმბერ, ახალი პოლიტიკური ძალა ხართ. თქვენ როგორ ხედავთ აი ამ შერეულ სისტემას და რამდენად იზრდება თქვენი შანსები 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის? გამარჯობათ, მესალმები თქვენს სმენელს და მაყურებელს. ჩვენ ახალი ძალა ვართ მართალია, მაგრამ დღითიდღევისდებით პარტიის შენებლობის პროცესში ვართ ახლა და ყოველ დღე ძალიან ბევრი ადამიანი გვემატება. ეხლა რაც შეეხება საარჩევნო კანონის მიღება არ მიღების საკითხს, მე მიდაგითხრათ ერთი რამე, რომ ჩემი აზრით არ აქვს დიდი მნიშვნელობა 73-ზე იქნება, 77-ზე იქნება, 120-ზე. იცით რა ხია საქმე? მთავარი აქ არის საარჩევნო გარემო. ამას იმიტომ მიეცა დიდი მნიშვნელობა და იმიტომ გვინდოდა პროპორციული არჩევნები ყველას, რაც შეგვიდა, იმიტომ რომ საარჩევნო გარემო ასეთ საქართველოში. რომ იყოს ამერიკული საარჩევნო გარემო აქ, მაჟორიტარული ძალიან კარგად იმუშავებდა. რას გულისხმობთ ამერიკული საარჩევნო? გულისხმობთ რამეს? ეხლა რატომ არის ესე, რატომ პრინციპულად რატომ მითხოვენ დაუშვათ ოპოზიციონერები, რომ გამოუშვით რუა? რატომ ეს არის საარჩევნო გარემო? მე გინდა 120-ზე დამიდეთ ის კანონში, გინდა დავიდეთ 150-ზე. რა მნიშვნელობა აქვს? თუ არჩევნების წინ მეც დამიჭერ, ამათაც დაიჭერ და სულ ყველას ჩასვამ ციხეში იმის გულისთვის, რომ ვითომ არ არის მაქ. ეხლა მე არ უნდა მომდი ამას, მაგრამ ამის თქმის საშუალებას მაძლევს ის, რომ კაც როსას 57 იარაღი თურმე სახლში აქვს ოფიცერად გაფორმებული და კოლექცია აქვს 58, რატო ექნება ეხლა გაუფორმებელი ჯიბეში? ხო, ამას ხო ელემენტარული ლოგიკაა. ან თქვენ ფიქრობთ, რომ მათი მოთხოვნა არის კანონიერი? რა თქმა უნდა, ჩემი ხელმძღვანელობა ხო თებერვალში დაუნიშნეს 14 სასამართლო ერთ თვეში. 14, როგორ უნდა გააკეთო რამე
ესეთ პირობებში რამის გაკეთება შეიძლება? Რო არ ყოფილიყო მე ზეწოლ ამერიკის საელჩოს და სხვა ამ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების საელჩოების ზეწოლა რომ არ ყოფილიყო, ამას არ დაეხევნენ უკან. ამიტომ ვიძახი რომ რადგან ასეთი საარჩევნო გარემოა ჩვენთან, რადგან ბოდიშს ვიხდი, მაგრამ 2 კილო ხახზე და 5 კილო კარტოფილზე შეიძლება ვიღაცების ყიდვა, რა თქმა უნდა ყველასი არა. ამიტომ არის საჭირო რომ პროპორციული სისტემა უფრო მეტი დოზით იყოს ვიდრე მაჟორიტარული. ანუ ამ კუთხით ფიქრობთ რომ უფრო გამართლებულია პროპორცია? რა თქმა უნდა, მე ვიყავი ამერიკაში 2000 წელს არჩევნებზე დამკვირვებლად და ნახე ეგ ერთი ყოფილი შერიფი რომელსაც ირჩევდნენ და ვიჯექი 2 წელი ციხეშია მითხრა. იცით რატომ შერიფის არჩევნები იყო? მივედიო საარჩევნო უბანთანო და მანქანაში მქონდა ლუდიო, ჩემი მეგობრები დახვდნენ და ლუდით გაუმასპინძლდა და 300 მეტრის მოშორებით არ ვიყავიო საარჩევნო უბნიდანო და 2 წელი ციხეში ჩასვლას, ის არჩევაზე ხო ზედმეტია ლაპარაკი. აი ესეთი საარჩევნო გარემო რო იყოს ჩვენთან, კი ბატონო, გამოვა ეგრე. კარგი. მე მინდა ახლა ეს საკონსტიტუციო ცვლილებები გადმოვიტანოთ რეგიონულ ჭრილში. რა მოხდება იმ შემთხვევაში? იმ შემთხვევაში არა, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს რეგიონში. თუ ამას გადმოვიტანთ რეგიონულ ჭრილში, ვნახავთ რომ თელეკვეყნის მასშტაბით სულ 30 საარჩევნო ოლქი იქნება, სამცხე-ჯავახეთში 2 საარჩევნო ოლქი უნდა გქონდეს. აქედან ერთი ახალქალაქი ნინოწმინდის და ერთი იქნება ახალციხე ადიგენი ბორჯომი ასპინძის. შესაბამისად თუ აქედან რეგიონ აქამდე რეგიონიდან ყავდა 3 დეპუტატი პარლამენტში, ახლა უნდა ყავდეს მაჟორიტარი დეპუტატი, ახლა უნდა ყავდეს 2 მაჟორიტარი დეპუტატი. მაინტერესებს თქვენი აზრი როგორ იქნება? აი ამ შემთხვევაში, როდესაც მცირდება მაჟორიტარების რაოდენობა ვთქვათ პარლამენტში, რეგიონული ხმა ხომ არ დაიკარგება პარლამენტში? ან აქამდე როგორ ფიქრობთ, აქამდე თუ ქონდა ეს რეგიონების წარმოდგენილ პარლამენტში მნიშვნელოვნად და ახლა ხო არ შემცირდება როლი ბატონო? მოდი პირველ რიგში ხაზი გავუსვათ იმას, თუ არათუ რეგიონების ზოგადად ამორჩევლის ხმა არ უნდა დაიკარგოს. ჩვენ ძალიან არასწორი წარმოდგენა გვაქვს ზოგადად მაჟორიტარულ სისტემაზე და წლებია უკვე ეს არასწორი წარმოდგენა მოსწირებს და ხალხის ასე ვთქვათ გონებაშია სამწუხაროდ გამჟდარი. აი ყველას გონია რომ მაჟორიტარი არის ის ადამიანი რომლის გარეშეც ვთქვათ მისი სოციალური ყოფა ვერ მოგვარდება, თუ არ ეკოლება ვთქვათ მაჟორიტარი, მას არ ექნება საშუალება ვთქვათ თავისი პრობლემა წარმოაჩინოს. კაცო შეიძლება წყლის გაკეთებას თქო ხოლმე, გზის გაკეთებას თქო. დაი გონია რომ აი უბედურებას სწორედ მაგაშია გამიგეთ, რომ აი რატომაც საზოგადოებას გონია რომ აი მაჟორიტარის ფუნქცია ვთქვათ სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება, სადღაც ქუჩის განათების თუ ტროტუარის მოგვარება თუ თუმცა არსებობს პრობლემები რეგიონებში, რომელიც მიაქვთ პარლამენტარის ფუნქცია არის სრულიად სხვა რა. ზოგადად საზოგადოების ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე უნდა ზრუნავდეს ზოგადად პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს პრეტენზია მოიპოვოს ამორჩევლის ნდობა და ჩამოაყალიბოს ასე ვთქვათ მთავრობა. აი ესაა მთავარი. ეხლა პროპორციული სისტემა იქნება თუ მაჟორიტარული სისტემა იქნება, მოდი ერთ რამეზე უნდა შევთანხმდეთ, რომ არავინ ჩვენი კარის წრევას არ დაეცკებს ეხლა და ნამდვილად არ და ასე თვითონ ჩვენთანაც დამეჭერეთ. ეხლა ნებისმიერი მოქალაქე, ნებისმიერი გამოვლელი ახალციხელი ეხლა თუნდაც ჩვენ გავაჩეროთ, ხო? დამეჭერეთ ალბათ, რომ აი ყოველ 10 ადამიანიდან 10-ვე თუ და 9 გეტყვისო შეიძლება არც კი ისმოდეს ჩვენს მაჟორიტას და დარწმუნებული რომ შეხვედრილიც არ იქნება ჩვენს მაჟორიტასთან და რა პრობლემებია ხო საუბარი, ხო? აი სრულიად არასწორი წარმოდგენებია მინდა გითხრათ, რა შეეხება ეხლა პრობლემას და დაიკარგება თუ არა რეგიონის ხმა. აი მოდი ესე ნუ შევხედავთ ჩვენ ამ საკითხს, ხო? ადრე თუ გვიარ და ჩვენ მაინც მომიწევს სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. იმიტომ რომ ყველაზე პროგრესული სისტემა მაინც გახლავთ პროპორციული სისტემა, ხო? მაშინ რა ეხლა იკარგება ამორჩევლის ხმა? მოდი ზოგადად ესე ვთქვა, რა თქმა უნდა აიკარგება, ხო? აი ბატონო ჯუნერმა სავსებით სწორად შენიშნა ეხლა ზოგადად ჩვენ გაცილებით სხვა პრობლემები გვაქვს მოსაგვარებელი, პრობლემები რომელიც საარჩევნო გარემოს უკავშირდება, ხო? და შეიძლება გაცილებით ნაკლებად სამერვიულო იყოს ახლა ჩვენთვის თქვა მაჟორიტარული სისტემის ჩატარდებოდა არჩევნები თუ პროპორციული სისტემის ჩატარდებოდა, მაგრამ თუნდაც იმ შემთხვევაში თუ კი უდესმე დაგვადგენოდა ჩვენ საშველი და გვექნებოდა ისეთი საარჩევნო გარემო, რომელიც საარჩევნო გარემოს ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს მისცევდა შესაძლებლობას, რომ აბსოლუტურად თანაბარი უფლების პირობებში ჩატარებულიყო საარჩევნო გარემო და მიიღო ამორჩევლის ხარჯი და დამეჭერეთ
მაინც ყველაზე პროგრესული სისტემა გახლავთ, პროპორციული სისტემა და არანაირად აღნიშნული სისტემა არც რეგიონს, ყველაზე ძლიერ რეგიონებსაც კი აღდგენს არანაირ პრობლემას. ვიმეორებ, ვიდრე არ ექნება თვითონ ხელისუფლებას კათავისებული რა არის ეს ეს და ვიდრე დავათ მხოლოდ იმაზე, რომ აუცილებლად მაჟორიტარი უნდა იყოს, ვინაიდან სწორედ ის რეგიონის, ქალაქის, მუნიციპალიტეტის წარმოჩენილი და სხვა შემთხვევაში მათი პრობლემების ხელმოერ მოხდება, ეს არის ძალიან არასწორი წარმოდგენა. ეს თვითონ მიანიშნებს იმას, რომ ხელისუფლებას სურს შექმნას ესეთი წარმოდგენა და განამტკიცოს ეს არასწორი წარმოდგენა და კიდევ ერთხელ საზოგადოების მხარდაჭერა გარკვეულ წილად წაიყვანოს იქითკენ, რომ სასურველი და აუცილებელია თითქოს მაჟორიტარული სისტემის შენარჩუნება. და ახლა თუ ნებას მომცეთ, აი თქვენ რამოდენიმე ერთხელ აი თქვენი მოთხოვნა იყო სულად პროპორციული ჩვენი მოთხოვნა, ზოგადად ოპოზიციის მოთხოვნა, რა იყო, შეიძლება ნაკლებად სამერვულო იყოს, ალბათ ოპოზიცია იმით არსებობს ქვეყანაში, რომ ოპოზიციას ყოველთვის აქვს მოთხოვნები, ის ყოველთვის ბილანსებს იმ ნაკლოვანებაზე ჩავარდნაზე გასცემს ქვეყანაში და ხელისუფლება იმით არსებობს, რომ სწორედ გონიერმა ხელისუფლებამ ყურად უნდა იყოს და თქვა გამოასწოროს ისას ნაკლოვანები არსებობს, მაგრამ უბედურება იცი რა შეა ჩემოთაკო, რომ არასდროს ჩვენი მოთხოვნა ხელისუფლების დაპირება იყო ესეთი ხელისუფლებამ როლენმაც 20 ივნისის მოვლენების შემდეგ საბჭოთი ღია და საჯაროდ გამოუცხადა ქართულ საზოგადოებას, რომ 2020 წლის არჩევნები ჩატარდებოდა სრულად პროპორციული სისტემით ნულოვანი ბალანსის პირობებში და ყველას კარგად ვახსოვთ, რომ უბედურება სწორედ ისაა, რომ ხელისუფლებამ წაიღო უკვე და დაარღვია თავის თავდაპირველი თორე ხლა ჩვერა მოთხოვნა ქონა დაგვიკმაყოფილებდნენ თუ არ ეს გაცილებით მეორე ხარისხოვანია, მეთქი კითხავ იმასთან შედარებით, ვიდრე ხელისუფლების მიერ გაცემული პირობის შესრულება არ შესრულება გახლავთ. რა შეცვლის რატეში, როგორ ფიქრობ, რეგიონში 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები? როგორ იმოქმედებს რეგიონზე ეს ყველაფერი და კიდევ ერთი კითხვა მინდა წეღან თქვი, რომ ორი საარჩევნო ოლქი იქნება და იქნება ახალქალაქი ნინოწმინდა ცალკე და იქნება ოთხი მუნიციპალიტეტი ერთად. თქვი როგორ ფიქრობთ, რამდენად გართულდება ორგანიზება ეს არჩევნების, იმიტომ რომ ოთხი დიდი მუნიციპალიტეტის ერთად გაერთიანება, ფიქრობ რომ ცოტა შესაძლებელია საერთოდ. Ну, შეიძლება არჩევნების პროცესთან დაკავშირებით სირთულე არაფრთან გამომდინარე არ იქნება, ვინაიდან გეოგრაფიულად, ანუ ჩვენს საზღვარგარეთ გეოგრაფიულად ამაზე ბევრად დიდი ოლქები არსებობს და ამაში მეგონი სირთულე არაფერს არ წარმოადგენს. უბრალოდ ხაზი მინდა გაუსვა პროპორციული არჩევნების მნიშვნელობას, რატო იყო საზოგადოების მოთხოვნა, იმიტომ რომ მეც ვთვლი, რომ რეალურად ჩვენი საზოგადოება, ანუ პოლიტიკურად სამოქალაქო საზოგადოების აქტიური ნაწილი, მით უმეტეს სახალგაზრდობით ვინც საშან ლეგიტიმური პროტესტით, ანუ მათ შორის ჩვენც ხო აპროტესტებდით იმ ცნობილ ფაქტობრივ გარემოებებს და შემოს ვითხოვდით პროპორციული არჩევნებს. რატო არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, ამას უნდა გაესვას ხაზი. არა იმიტომ რომ დაუშვათ ვინმეს ხმა, რომელიმე ამორჩევლის ხმა დაიკარგება პირიქით, მე ვფიქრობ ეს აფეოდალოები, რომლებიც დღემდე ჩამოყალიბდა, მათ შორის აი ახალქალაქი ნინოწმინდის ოდიოზური ფიგურები, რომლებიც უკვე 90 წლიდან მოყოლებული დღემდე პარლამენტის წევრები არიან და ქართულად არათუ ანუ გამოსვლა და რამე პრობლემებს აპელირება პარლამენტის ტრიბუნიდან, არამედ ეს საერთოდ საუბარიც არ შეუძლია და ანუ აქაც ეგეც მნიშვნელოვანია, რა ხმა უნდა დაიკარგოს, როცა დღემდე ქონია ფაქტები, როდესაც ცნობილი ფაქტია, ხო, სხვადასხვა მედია საშუალებებით ხოვენ ამ ინფორმაციას, რომ არც ერთხელ ტრიბუნაზე არ გამოსულან და საერთოდ 4 წლის განმავლობაში, ხო, და პროპორციული დიახ, აქედან გამომდინარე ნერად ვერ ჩაითვლება იმათ, რომ დავუშვათ ვინმე მოსახლეობას ნებისმიერ ამორჩევას კონდეს იმის შიში, თუ აი თუ ჩემი მეზობელი თუ ჩემი თანაკალაკელი არ იქნა პარლამენტარი, შესაბამისად ჩემი პრობლემების მოგვარების რაღაცა საშუალება არ იარსებებს. ანუ აქედან გამომდინარე სწორია უნდა მივიტანოთ მოსახლეობამდე ეს, ანუ სწორი მესჯები უნდა მივაწოდოთ და იმიტომ არის პროპორციული არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში ანუ ზოგადად დღემდე არსებობდა ესეთი პოლარიზებული სისტემა იყო არჩევნების, აი ორ პოლუსიანობა იყო, ხო, იყო ნაციონალური მოძრაობა და იყო ქართული ოცნება. დღემდე ესე მოდივართ, ანუ მოსახლეობას თავაზობდნენ ერთმოდ, რაც ხელისუფლების აბსოლუტური ნარატივია, რომ შეესთავაზო აურ პოლიციანებს, ანუ ცუც მოდი ესე ვთქვათ რა, ცუცსა და უარეს შორის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას და არამც და არამც სხვა არჩევანის გაკეთება. არა და იყო არა ამ ამორჩეველი, რომელსაც მაგალითად გირჩის რაღაცა იდეა და პერფორმანსი მოწონს, არის ამორჩეველი, რომელსაც აბსოლუტურად ნუ იდეა შეიძლება ლელოს ხარდაჭა ასე შემდეგ და ამიტომ პროპორციული საარჩევნო სისტემა ამით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თითოეული მოქალაქის ხმა, თულ მოქალაქის არჩევანი იყოს პარლამენტში დაფიქსირებული თავისივე სადეპუტატო მანდატებით, რაც მე შესაბამისად უკვე პროდასავლური და იქ ცივილიზებული და სამომს გონიერი ანუ პარტიების კონსოლიდაციის შედეგად მე ვფიქრობ, რომ უკვე კოალიციური მთავრობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ უკვე გავიზარდეთ და უკვე მზად ვართ ჩემი საზრით სწორედ აი
რეალურად გადავდგათ ეს ნაბიჯები. კი ბატონო, პარლამენტარებს შევეხეთ და რეგიონიდან წასულ დეპუტატებს, არჩეულ დეპუტატებს ბატონო ჯუმბერ და მინდა გითხრათ რომ 14 ნოემბერს როცა პარლამენტმა პროპორციული საარჩევნო სისტემაზე გადასვლის კანონპროექტი ჩააგდო, მაშინ სამივე დეპუტატმა, ბოდიში ორმა დეპუტატმა სამცხე-ჯავახეთიდან ერთმა პარტიული სიტარჩეულმა უარი თქვეს, ანუ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირეს, თუმცა ახლა 21 ივნის პირველ მოსმენაზე სრულად განსხვავებული შედეგი დადგა ამ სამივე დეპუტატმა მხარი დაუჭირა ამ კანონპროექტს და აღნიშნავენ რომ კი ბატონო გვინდა ეს შერეული საარჩევნო სისტემა. როგორ ფიქრობთ, არის რას ნიშნავს ეს, როცა ერთხელ არ უჭერ მხარს და მეორედ უკვე მოგწონს ეს სისტემა და უკვე მხარდამჭერი ხდები და ზოგადად როგორ მუშაობენ აი ეს დეპუტატები? დიდი ხანია თქვენ რაც ამ სივრცეში ტრიალებთ ხომ? გეცოდნებათ როგორია მათი მუშაობის პრინციპი? და დააკლდება თუ ბევრი მაჟორიტარი არ გვაყოლებს? თქვენ ახალგაზრდები ხართ და მე მახსოვს ვალი კობალიაშვილი იყო ჩვენი. პირველად ნუ შევეხებით, ნუ რა ის უბრალოდ ზოგადად საქმე. ჩვენი დეპუტატი იყო ერთადერთი კაცი, რომელმაც გამოვიდა თქვა, რომ კი გავაუქმეთ 8 მარტის დღესასწაულიო, მაგრამ ქალები ცოდობიერენ და 3 მარტს დედაის დღე დავარქვათო და დაერქვა ვალიკოს წინადადების მერე ამას 3 მარტს დედის დღე და მადლობა მაგას მაგისთვის. ეს ერთი იყო ახალციხელი დეპუტატის გამოსვლა, რომელიც დამახსოვრდა. ვინმე მოლაპარაკე ახალციხელი დეპუტატი, გინახეათ როდესმე? გინახეათ თქვენ? არ გინახეათ? არ გინახეათ? რაღაცა პატარა რეპლიკების გარდა ახალციხელებს არავის ლაპარაკი არასდროს არ უყვარს და რაც შეეხება ახლა ხალხის აზრის წარმოჩენას, როგორ ფიქრობთ ახლა რო გითხოთ გიაკოპაძეს, მაშინ 14-ში ჩვენ ისეთ ჯგუფზე ვიყავით და ამიტომ ჩვენი აზრი წარმოადგენდა და ახლა ასეთ ჯგუფზე ვარ და ჩვენი ამიტომ ასე წარმოადგენდა, როგორ გონიათ? თქვენ თავი არაფერი აზრი ჩვენთვის არავის არ უკითხავს. ჩვენთვის რო გითხათ, მაშინაც უნდა მეეცათ ხმა პროპორციული არჩევნებისთვის და ახლაც, მაგრამ ჩვენთვის საუბრობთ არავის არ უკითხავს. იქ ხალხი მოხვედრილია, ამიტომ რომ რასაც ერთი კაცი იტყვის, იმას აკეთებენ და ახლა ერთელმა საქართველომ იცის ამაზე მე რატომ ალაპარაკებს. ესეა, ოღონდ ამიტომ გვინდა ჩვენ პროპორციული სისტემა, მაგრამ რაც შეეხება საერთოდ გლობალურად, ხომ? ახლა ესეა წარმოდგენილი, დაყავთ იმამდე, რა ქვია, წყალკანალის და რაღაც უფროსობამდე ეს დეპუტატები. ჩვენ ერთ რამ უნდა ვიცოდეთ, რომ საქართველოში არის საკანონმდებლო ორგანო, პარლამენტი, არის აღმასრულებელი ორგანო, მთავრობა და არის სასამართლო სისტემა. ეს სამ მეოთხეს ნუ ეძახიან ჟურნალისტებს, ხო? მეოთხე სისტემა. ხო და რა შუაშია პარლამენტარი მიდის და ეუბნება, მე ამირჩიეთო, მიდის გზას გაეკეთებინო, წყალს გამოგიყვანო. ანუ თვითონ ეუბნება. ხო, რა შემიძლია წყლის გაყვანა და შენ უთხარ რომ ისეთ კანონებს შეგიქმნი, რომ ამ კანონების ძალით შენ გაგიადვილდეს ცხოვრება, ხო? დამთავრდა შენი პოზიცია, ეს არის პარლამენტარის მეტი არაფერი. ამიტომ ჩვენ ხალხს მივმართავ, ვინც ამას შეგვირდებათ, რომ ამას გაეკეთებ და იმას გაეკეთებ, ეგ არის მატყუარა. ანუ მაჟორიტარის მოვალეობა წყლის და გზის გაკეთება არ არის, რა თქმა უნდა. ჩვენ ამისთვის ვირჩევთ ქალაქის მერს და ის არის ვალდებული ეს გააკეთოთ. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, რას ფიქრობს ხალხი საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით 2020 წლის არჩევნებთან დაკავშირებით, ცოტა ხანში დაბრუნდებით სტუდიაში და ვისაუბრებთ, გამაგრძელებთ საუბარს. რა ვიცი, ისე უკეთესია მაჟორიტარული სისტემა, რომლებიც აი ეს რეგიონების ინტერესებს იცავენ და რავი რახან ასე გადაწყვიტეს, ეგრე იყოს რა. გამომდინარე ქედან, რომ გარკვეული ხარვეზები საარჩევნო სისტემაში არსებობს რაღაც ცვლილებები, თუნდაც ის რაც ამ წუთში დგას საკითხში, რომ თუ რა ცვლილებები მიმდინარეობს, ნუ არ უნდა იყოს ურიგო. მე მგონი უკეთესი იქნება. იმიტომ რომ რაც მეტია ეს მოხელე, მეტი თანხა გაიცემა და ისე და ჯობია ორი იყოს და საქმე გააკეთოს, ვიდრე ოთხი იყოს და არაფერი არ გააკეთოს. საკმარისია მე მგონი ორი დეპუტატი. და ცვლილებები კიდე ნამდვილად უნდა იყოს ხალხისთვისაც და მოსახლეობისთვისაც. სანამ თავრობა არ დავა იმ აზრზე, რომ ხალხს უნდა ემსახუროს და ხალხმა არ უნდა ემსახუროს, და ეგ აქამდე იყო 4 მაჟორიტარი დეპუტატი სამცხე-ჯავახეთიდან და ეხა იქნება 2. რაც შორის ანუ ადიგენი ახალციხე, ასპინძა და ბორჯომი იქნება ერთ სამაჟორიტარულ ოლქში, ერთი დეპუტატი ეყოლება პარლამენტში. და ეს როგორ ცვლილება? საკმარისია. საკმარისია ამ რეგიონისათვის. მე მგონი კარგი იქნება ეს.
ჩვენ თავრობას გააჩნია, როგორ გადაწყიტავენ. ჩვენ რეგიონისთვის თავის მეგონი კარგი იქნება. კარგი უკეთესი უნდა იყოს. მაჟორიტარი შეუძლებელია, რომ ერთმა მაჟორიტარმა იცოდეს რა ხდება ადიგენში, ბორჯომში, ახალციხეში და ასპინძის ნაწილში. აი, წარმოუდგენლად მიმაჩნია ციპის მის, რომ მაჟორიტარები არსებობენ, არის ის, რომ ეს ახალხის ინტერესები უნდა გაახმოვანონ პარლამენტში და აი რა უნდა გააკეთონ, სასესიო პროცესებს უნდა დაესწრონ, კანონმდებლობის ცვლილებაში უნდა მიიღონ მონაწილეობა, თუ დაუშვათ მოსახლეობას უნდა შეხვდნენ ასე დიდი ტერიტორიებზე, ნუ არ მიმაჩნია რაღაცა ეს სწორი ტერიტორიული დაყოფა. და მე მგონია, რომ დიდად არ უნდა შეცვალოს, ის ახლა სამი დეპუტატი იქნება თუ ორი. მთავარია, შეიძლება ერთი წავდეს მთლიანად რეგიონს და იყოს ძალიან ნაყოფიერი. და ახლა მოდით რომ ვკითხოთ ახლა ჩვენს მოსახლეობას, რომელი დეპუტატი დაამახსოვრდათ უფრო მეტად აქტიურობით, ადამიანების უფლებების დაცვით, ინტერესების, რეგიონის ინტერესების გამოხატვით გაუჭირდებათ ალბათ ხო დასახელება. ხმები გაცილებით უფრო სამართლიანად განაწილდება და მოსახლეობის ინტერესებს უფრო სამართლიანად ასახავს პარლამენტი, ვინემ მაჟორიტარულ სისტემაში, მაგრამ ამას თავისი ეგრეთ წოდებული მცირე ნიუანსებით შეიძლება კონდეს და რაღაცა განსაკუთრებით რეგიონებისთვის. პრინციპში ეს არის ის არგუმენტი, რომელსაც მაჟორიტარები თვითონვე ეს სარგებლობენ ამ არგუმენტით და თვითონ ცდილობენ გაამართონ მაჟორიტარული სისტემის არსებობა. ბრუნდები სტუდიაში და ვაგრძელებთ საუბარს. მინდა რომ ამჯერად გაერთიანებულ ოპოზიციას დაგისვათ კითხვა თბილისის 6 საარჩევნო ოლქში გაერთიანებულმა ოპოზიციამ თვითონ კანდიდატი დაასახელა. ერთ შეჯერდნენ ერთ კანდიდატზე. ხომ არ გვექნება იგივე შედეგი თქვა სამცხე-ჯავახეთში, ხო არ აპირებთ ერთიანი კანდიდატის დაყენებას? პეტრენკოვა. თბილისის თანაშეთანხმებას შეეხება ეს ძალიან პრინციპული საკითხი. ზოგადად მითხოთ, რომ 2020 წლის არჩევნები მნიშვნელოვანია იმითაც, რომ ალბათ უახლოესი ისტორიის მანძილზე ოპოზიციამ შეძლო ბევრ თემაზე, ძალიან ბევრ პრობლემატურ თემაზე საერთო კონსენსუსამდე მისულიყვნა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უახლოეს ისტორიაში. და შეიძლება თბილისი და თბილისი მნიშვნელოვანი. მოგესწრებათ, რომ თბილისის არჩევნები დიდ წილად არის გადამწყვეტი, როგორი გვექნება ახალი ერა საქართველოში. მოდი დავარკვა და 2020 წლის არჩევნების შემდეგ რეალურად უნდა დაიწყოს ახალი ერა და რეალურად უნდა დაიწყოს ცვლილებები. ეს ცვლილებები არ არის მხოლოდ ოპოზიციის სურვილი და მოთხოვნა. ეს ცვლილებები არის საზოგადოებების მოთხოვნა და ეს კიდევ ერთხელ ნათლად დაადასტურა გასული 20 წლის 20 ივნისის მოვლენება. ასე რომ დავარარცხეთ. ისეთ რომ გაერთიანებული ოპოზიცია ამას დაკავშირებით გააკეთა ესეთი განცხადება, რომ თბილისთან დაკავშირებით პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო თვითეულ მაჟორიტარულ ოლქს, საერთო ჯამში თბილისში არის 8 მაჟორიტარული ოლქი, აქედან უბრალოდ 6 მაჟორიტარული ოლქის კანდიდატები გახლავთ ცნობილი და ორ ოლქთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოლაპარაკება. რაც შეეხება რეგიონებს, რეგიონებთან დაკავშირებით თქვა ცალსახად, რომ რეგიონებში არ გამოვრიცხავთ კონკურენტულ პაექრობას მათ შორის ოპოზიციურ პარტიებს შორის. რაც შეეხება კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთს, აი კონკრეტულად რა ჩვენ წარმოდგენილი ვართ აქ ოპოზიციის მხრიდან სამი პარტია, საზოგადოებისათვის უკვე უცხო არ არის, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, და ამაზე ღია თვითის საუბარი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სამცხის ოლქში, ნუ ესე მოიხსენიება უკვე ის ოლქი, რომელიც 4 მუნიციპალიტეტისაგან შედგება. ახალციხე, ადიგენი, ასპარეზა და ბორჯომია. დიახ, სამცხის ოლქში წარადგენს ვანო მერაბიშვილის კანდიდატურას. ეს იქნება მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი და მინდა დიდის კმაყოფილებით. მე მგონი ეს პირველი ეთერია, სადაც აცხადებთ ამას სასაჭიროდ. დიდის კმაყოფილებით გამოაცხადო, რომ ამ ეტაპზე ის თქმის უფლებაც მე მაქვს, ის თქმის უფლებაც მე მაქვს, მოდი ასე ვთქვით, იმ დრო ბევრი თქმის უფლება, რა თქმა უნდა, ხვიდე წარდგენა არ მოხდება, კანდიდატს ყველაფერი არ გაჟღერდება, ნუ თავშევიკავებდი ამაზე, უბრალოდ საბურთო არავის არ მოგწალავს ჩემთვის ამაზე განცხადების გაკეთება.
ამ ეტაპისათვის შეცდომილია რომ ევროპული საქართველო არაბებს კანდიდატის წარდგენას და ღია მხარდაჭერას უცხადებს ჩვენს რეგიონში ვანო მერაბიშვილის კანდიდატურას. ალბათ ევროპულ საქართველოს კონკრეტულად პოლიტიკურ ძალას ლევოს პირველში მინდა თქვა რომ ნიუ სალონები კიდევ ერთი პოლიტიკური ძალის გამოჩენას და მისასალმებელია თუ კი ოპოზიციური სპექტრი გაძლიერდება კონკრეტულად რეგიონთან მიმართებაში მინდა თქვა რომ ძალიან განხარტაცა გავიგე რომ ლენოს რაიონის ორგანიზაციას ბატონი ჯუნდერი ჩაუდგა სათავეში მე პიროვნულ მოხდა ძალიან დიდ პატრონს შეხვდა საერთოდ ძალიან პატრონს ორგანიზაცია სერია ადამიანები და მიმაჩნია რომ ოპოზიციური სპექტრისათვის მნიშვნელოვანი შეგაძლიერნია და კონკრეტულად ალბათ თვითონ იტყვის საკუთარი პოლიტიკური ძალა ამასთან დაკავშირებით რა გეგმები აქვს და რას რა თქმა უნდა თვითონ იტყვის ევროპულ საქართველოს მხარს უჭერთ ვანო მერაბიშვილს თუ გეყოლებათ ახალი კანდიდატი როგორ მოილაპარაკეთ პარტიაში როგორია გადაწყვეტილება სამცხის ოლქს უგულისხმოთ ამ შემთხვევაში აქვე ვიტყოდი იმას რომ მე ვფიქრობ გამარჯვებისთვის საუკეთესო რეცეპტი ანუ ყველანი თავდებით იმაზე მთელი ოპოზიციური სპექტრი მიუხედავად ჩვენ რადიკალური განსხვავებებისა რადიკალური განსხვავება რაში რადიკალური განსხვავება ანუ ჩვენს დაუშვ პროგრამებიდან გამომდინარე ჩვენს კონკრეტულ საკითხებთან გამომდინარე მიდგომებში და ასე შემდეგ რადიკალური განსხვავებებისა თევლი ოპოზიციური სპექტრი საბედნიეროდ თანხდება იმაზე რომ უნდა იყოს ერთიანობა იმიტომ რომ გამარჯვებით საუკეთესო რეცეპტი მე მგონი ჯერ არავის არ მოგონია საამისოთ ვიდრე ეს არის ერთიანობა სწორედ ეს იყო გარკვეულწილად რაც 2012 წელს დაუშვათ ქართულმა ნება მოახერხა მათ შორის პროდასავლური ძალებით ხო რესპუბლიკელები რომლებიც დროზე გააცნობიერეს ის მავნებლური საგარეო პოლიტიკა მათ შორის სხვა მთელ მავნებლურ დაკავშირებით და დროზე გაიმიჯნენ ამ ყველაფერს მაშინ მოხდა ესეთი კონსოლიდაცია და შესაბამისად დადგა ის შედეგი რაც დადგა ნუ იდეაში ჩვენთან დღესდღეობით ესეთი მდგომარეობა რომ საბედნიეროდ უკვე ოპოზიციური სპექტრი შეთანხმდა თბილისის 6 ოლქზე 6-ზე წარმატებას უსურვებ არის 2-ზე ნუ ალბათ რაღაც ამ შელობის საგანი არის ეს ორიც და ნუ ამ თემაში რვა უნდა იყოს ერთიანი ნუ მათ შორის ელისაშვილის ალიკო ელისაშვილის უმოფლობას ხო ანუ არ ვიცი სუბიექტურად რაღაც მოუწოდებდი რომ პრინციპში ეხა არ არის იმის დრო რომ ვიღაცებმა მათ შორის როგორი არ უნდა კონდეს ჩვენ NDI და სხვადასხვა რეიტინგებით რაღაცა გამყარებული ჩვენი რაღაც ნუ მათ შორის ანუ არის ის დრო, როდესაც ჩემი სუბიექტური აზრია და ჩემი როგორც მოქალაქე სამართლებს ეს მოუწოდებდი ყველა პოლიტიკურ წარმომადგენელს, პარტიის წარმომადგენელს, რომ რაღაცა ჩვენი ამბიციები, ჩვენი რაღაცა ყველაფერი უკან უნდა გადავდოთ, მე მგონი, იმიტომ რომ რეგიონს რა შეეხება? რეგიონს რა შეეხება? დიახ, ხან სასახა შემიძლია დავადასტურო რომ ის ფაქტი, რომ ანუ სიმართლე გითხრათ ამ ეტაპზე ანუ 100%-ით ის არ ვიცი რეალურად ევროპული საქართველოს დამოკიდებულება, მაგრამ ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ შემიძლია ვივარაუდო უბრალოდ რა იგივე 100%-ით რომ ალბათ ევროპულ საქართველოს არ ეყოლება ჯერ მარტო გამომდინარე იქიდან რომ დაუშვათ ის ფაქტი რომ მე ვფიქრობ 30-ვეში უნდა მოხდეს შეთანხმება ნუ მიუხედავად იმისა შეიძლება იყოს რაღაც ჯანსაღი კონკურენცია და მეორე ტურში იქნება ცალსახა მხარდაჭერა მაგრამ რაც შეეხება სამცხის ოლქს ესე უწოდეთ უკვე ნუ დიდი ალბათობით ალბათ ერთი კანდიდატის გარშემო გავერთიანდებით კი ბატონო ეს იქნება ვანო მერაბიშვილი როგორც ახსენე. ეს იქნება რა თქმა უნდა ვანო მერაბიშვილი. თუ მაინც და მაინც ახლა მოხდა ისე რომ დაუშვათ შეიცვალა და რაღაც და ხო ყველაფერი შეიძლება მოხდეს იდეაში რაც მე არ ვიცი ახლა ჩემი ცალსახა მხარდაჭერა მინდა გამოუცხადო ბატონოს. კარგი. ბატონ ჯუმბერ, გაერთიანებულმა ოპოზიციამ უკვე ასე თქვა დაასახელა და გასაჯაროვა იმ კანდიდატის ვინაობა, ვინც სამცხის ოლში იყრის კეჭს. როგორ ფიქრობთ, ამდენ რეალური კანდიდატი იქნება და თქვენ თუ გეყოლებათ კანდიდატი სამცხის ოლში? აუცილებლად გეყოლება. დაკო ჩვენ შექმნით პარტია 22 დეკემბერს. სულ რამოდენმე თვეა გასული და მათ შორის 3 თვე ამ კორონავირუსის კრიზისის გამო ჩაკეტილები ვიყავით. ისე როგორც ყველა ალბათ. დღეს არა, ყველა კი იყო ჩაკეტილი წესავით, მაგრამ იმათ უკვე შექმნილი სტრუქტურები ჰქონდა. კი, მე ვფიქრობ, ახალად იწყებდი თქვენ. ხო და ჩვენ დღეს უკვე 4 თვის პარტიას თუ 5 თვის პარტიას უკვე 20,000 ოფიციალური წევრი ყავს პარტიის წევრი. ჩვენ არ გვითამაში, არანაირი თამაში არც თავიდან და არც ახლა არ თამაშობთ. ჩვენ მივდივართ პირდაპირ. მაშინაც თქვით, რომ ჩვენ ვითანამშრომლებთ ოპოზიციასთან იმაში დავჯერეთ მოლაპარაკების მაგიდაზე იმისთვის რომ გიხცია ეს ასოცი 30-ზე ან უფრო უკეთესი
მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას ცალკე. ჩვენ ვართ ცალკე პოლიტიკური ძალა, ამისთვის გავერთიანდით. Მე გახსოვთ თქვენ ეროვნულ ფორუმის წარმომადგენელი ვიყავით და მერობაში ეროვნული ფორუმი დამიღებდი მონაწილეობას. ჩვენთან იყო ეროვნულ ფორუმში აგრეთვე შენების მოძრაობა, დავით უსუფაშვილი, ეს ყველა ერთად გავერთიანდით ლელოში იმიტომ, რომ ერთი ძლიერი პარტია შეგვექმნა და დღეს მაგას ვაშენებთ. რაც შეეხება ახლა შეთანხმებას მაჟორიტარებზე, ჩვენ ყველა 30 ოლქში ვიყოლება ჩვენი მაჟორიტარი. შესაძლოა კონდეს გამოზნაკლისი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენთვის ის მაჟორიტარი, რომელიც დააყენეს, ხოლმე იქნება მისაღები და თვლით, რომ ღირსეული ადამიანია, შეიძლება ჩვენ დავიხიოთ უკან. შესაძლებელია სამცხის ოლქი გამოზნაკლისი იყოს? არა. ჩვენ სამცხის ოლქში აუცილებლად დავაყენებთ. თვლით, რომ არ არის ეს კანდიდატი. ჩვენი პარტიის შეხედულება ვიცი, მეორე ტურის რო დაჭირდეს, მეორე ტურშიც არ დაუჭირდეთ ხოლმე. ანუ მერაბიშოს არავითარ შემთხვევაში არ დაუჭერთ ხარს. ანუ თქვენ ამ კანდიდატურას არ ეთანხმებით და ფიქრობთ, რომ უფრო კონკურენტული კანდიდატი გამოვალებეთ? არ ეთანხმებით და ეს არის დიდი შეცდომა. კი ბატონო. ჯობდა, რომ ევროპულ საქართველოს დაეყენებინა ისევ თავის კანდიდატურა, უფრო გაკაჩებდა. კი ბატონო, ალბათ ევროპული საქართველო თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას. ბატონო ჯუმბერ, მინდა რომ სამომავლო გეგმებზეც კითხოთ, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის დასასრულისკენ მიდივართ და მინდა რომ კონკრეტულად თქვენგანმა ისაუბროს, რას აპირებს საარჩევნო არჩევნებისთვის, 2020 წლის არჩევნებისთვის, რას აკეთებთ ამ ეტაპზე და კიდევ გვექნება დრო იმისთვის, რომ ვისაუბროთ, მოგიწვიოთ სტუდიაში, თუმცა ამ ეტაპზე როგორი აქტიობაა თქვენ? ჩვენ ამ ეტაპზე ეხლა ვაშენებთ პარტიას. ჩვენ არა ვართ საპარლამენტო პარტია, ამიტომ დაფინანსება, სახელმწიფო დაფინანსება ჩვენ არა გვაქვს, ამიტომ რაც ჩვენ არ გვაქვს და რა შემოწირულობებიც გვაქვს, იმით ვაკეთებთ ყველაფერს. ეს წუწუნში არ ჩამიტვალოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვდგას მხარში და ძალიან ბევრი ბიზნესმენი გვდგას მხარში. ამიტომ ჩვენი ყოველდღე თუ აკვირდებით მედიას უყურებთ, ყოველდღე რომელიღაც რაიონში ხსნით ოფისს, ვიცევთ ხალხს, ახალ ადამიანებს, ახალ ახალგაზრდობას, ძლიერ განათლებულ ახალგაზრდობას და ვიკრებთ ძალას. ჩვენ გვაქვს დარჩენილი ძალიან ცოტა დრო და ამ პატარა დროში რასაც მოასწრებთ, ეხლა დიდი ამბიციები არ აქვს, რომ ეხლა ყველას დავჩაგრავთ და ყველა მთელ არჩევნებს მოვიგებთ. თუმცა 1%-იანი ბარიერია და გაქვთ ალბათ ბარიერი. ამჟამად ჩვენ ყოველთვე ვაკეთებთ გამოკვლევებს, ყოველთვე ვაკეთებთ აბსოლუტურად გამოკვლევებს და ზრდის პროცესი, რაც არის და პროცენტი ზრდის პარტიის გვაკმაყოფილებს კი არა, არ ველოდით მაგდანს ისიც. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. გაერთიანებულ ოპოზიციას რა გეგმები აქვს და თუ ემზადებით უკვე საარჩევნოდ? რა თქმა უნდა, საარჩევნოდ. კანდიდატი უკვე ყავთ. მეც რა მინდა თქვა, ხა ყველაზე მნიშვნელოვანი ოპოზიციის ერთიანობაა, თუმცა ვერცეც ვესე პოლიტიკურ ძალას ჩვენ სასახად გადაჭერისაგან ვერ მოუწყებთ. ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას აბსოლუტური თავისუფლება, ნებისმიერ მაჟორიტარულ როლში ყავდეს თავისი არჩევანი, მოწონდეს ან არ მოწონდეს ის კანდიდატი, რომელსაც ესა თუ ის პოლიტიკური ძალა წარადგენს კონკრეტულ ოლქში. რაც შეეხება ჩვენ პარტიას, მინდა გითხრათ, სასახად გვაქვს იმედი გამარჯვების და ამ იმედს გვაძლევს თუნდაც ის ვაწლიანი პერიოდი, რომლის განმავლობაშიც უზარმაზარ ძნეს გაუძლო პარტიამ და პარტია არ ჩამოიშალა. დავიწყოთ იქიდან, რომ 2018 წლის შემდეგ პრაქტიკულად არ ყოფილა ერთი დღე, როცა პოლიტიკური ლიდერების ხელმძღვანელობით, ცალკეული წევრების, პარტიული ოფისების დაარღვევა, დაჭერები და ასე შემდეგ. თუნდაც სულ ახალი ფაქტი გორში ჩვენი ოფისი დაარბიეს. და ეს არის ეს საარჩევნო გარემო, ის წინა საარჩევნო პერიოდი, რითაც გადასულება გეგმავს არჩევნების. ახალციხეში რას აკეთებთ თქვენ? თქვენი აქტიობა როგორია? თქვენი პარტიის გაქვთ რაიმე გეგმები უკვე? ჯერ ელოდებით, არ ვიცი, თარიღის დანიშვნას, ელოდებით სხვა აქტიობებს? თარიღი სასახად განსაზღვრულია და ეს უკვე კონსტიტუციით არის განსაზღვრული, ცოტა ოქტომბრის ორი წვია არჩევნების თარიღი, შესაბამისად თუ კი არჩევნაიმე მიზეზით ხელისუფლებამ არ მოისურვა არჩევნების გადაწყვეტა, ნუ ცნობილია, რომ არჩევნები ჩატარდება 31 ოქტომბერს, ახლა და
ჩვენ თარიღთან დაკავშირებით არანაირი ცვლილება ბუნებრივი არ შეგვიძლია, ასე კონსტიტუციით. კი ბატონო, საჯარო განცხადება. რა შეიძლება ბუნებრივია პარტიას 1.5-თაც არ შეუწყვეტია ფუნქციონირება, აქტივობა თუ არ ჩავთვლით იმას, რომ უცნობი მოვლენები კორონავირუსთან დაკავშირებით იყო განმეორებული, მაგრამ ახლა უკვე პრაქტიკულად ჩვენ ძალიან ისე აქტიურ რეჟიმში ვმუშაობთ. თუ აგივილიას ჩაგივილიას ჩვენობისად, ნახავთ ალბათ, რომ იქ ადამიანების ასე ვთქვათ მოსვლა და სიმრავლე აწყდება და რომლებიც აითხოვენ რაღაცას, რომ აუცილებლად უნდა ქვეყანაში განხორციელდეს ცვლილებები. რაც შეეხება ახლა კონკრეტულად ჩვენ კანდიდატს და იყო თუ არ იყო სწორი გადაწყვეტილება, ვიმეორებ, ჩვენთვის ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი და ბოლომდე ვარ დარწმუნებული, რომ ანუ პერაგუშვილი გახლავთ უკონკურენტო კანდიდატი და თანაც ჩემი მოდი ვერდიქტი პირვანდოდ ჩვენ ამოვჩენთ. რა თქმა უნდა, აქტიურობაზე მინდა კითხოთ, რატი დასასრულისკენ როგორია აქტიურობა თქვენს პარტიაში, არის თუ ხართ ამ ყველაფერში ჩართული? ადიგენში უკვე წინა საარჩევნო სამზადისი პროცესი აქტიურ ფაზაში არის შესული, მიუხედავად იმისა, რომ დავთ არც ოფიციალურად ჯერ კანდიდატი არ არის წარდგენილი, არც პრინციპში არც აკონსტიტუციურობები ფოლოში არ გასული, მიუხედავად ამისა ჩვენ უკვე აქტიურად მუშაობთ ჩვენ ამორჩეველთან და ნუ ალბათ თავარი ჩვენი საზრუნავი იქნება, რომ სწორედ ის მივიტანოთ ამორჩევლამდე, ჩვენი ხმა მივიტანოთ ამორჩეველთან, რაშიც ყველანი ერთად მონაწილეობთ. ანუ ყველა ოპოზიციური სპექტრი, ვინც დავშათ ამ კანდიდატის გარშემო ვერთიანდებით. დიდი მადლობა ბულოსკენ. მე მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს განვუმარტო, რას ნიშნავს აი ეს 120 კიდევ ერთხელ და ვუთხრა 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები ამ სისტემით რომ ჩატარებულიყო, რაზეც ახლა ხელისუფლება და ოპოზიცია შედახდა, ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობას ვერ მოიპოვებდა. წინა საპარლამენტო არჩევნებში მართველმა პარტიამ პარლამენტში 115 დეპუტატის შეყვანა შეძლო, ახალი სისტემით კი მაქსიმუმ 99 მანდატი ეკნებოდა, ხოლო ოპოზიციას 95-ის ნაცვლად 61 დეპუტატი ეყოლებოდა. შეეხება 5%-იანი ბარიერის 1%-ამდე დაწევას, 2016 წელს პარლამენტში 5%-იანი ბარიერი ჩევიდა ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი, ხოლო 2016 წელს აი ამ 120-ზე პრინციპით რომ ჩატარებულიყო არჩევნები და 1%-იანი ბარიერი ყოფილიყო, პარლამენტში შევიდა ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, პატრიოტთა ალიანსი, თავისუფალი დემოკრატები, ნინო ბურჯანაძე დემოკრატები, პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის, ლეიბორისტები და რესპუბლიკელები, ანუ 8 პარტიამდე გაი და ეს ჩამონათვალი. წინ გვაქვს არჩევნები, ნახოთ რა მოხდება. ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. უბრალოდ არ მინდა გამორჩეს და უკმაყოფილების გრძნობა დარჩეს ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ლელოს ვინ ეყოლება კანდიდატად, თუ საიდბლო არ არის გასაჭირებული? ამას შევათანხმებთ, ვეძებთ კანდიდატს, ღირსეულ კანდიდატს, რომელიც ხალხს გამოადგება და ღირსეულად წარმოადგენს სამცხე-ჯავახეთის პარლამენტში. და კონკურენციასაც გაუწევს ალბათ სხვა კანდიდატებს. რა თქმა უნდა. კარგით, უღრმესი მადლობა, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, დაგემშვიდობები და გეტყვით, რომ ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ საუბრობდით და ჩვენ გვყავდა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები სტუმრად. მომავალ პარასკევამდე ნახვამდის. ნახვამდის.